სამოთხეში ისეთი სიხარული იყო, რომ აი ვეხვეწებოდი, რომ იქნება არ გამიშვეთაკე, ვტიროდი, რომ არ გამიშვეთმეთ. მე მახსოვს, რომ აი ხელში ჩავეჭიდე. უფალი დავინახე, აი ესეთი მჯდომარე იყო რუბელზე, ლურჯი რაღაცა ჰქონდა მოსხმული ესეთი. Da, nu, ragața sa ubari, cum am sa ubari, ce tai seti, sa idu mulari, sa mai arari, si seti, sa giroda. Ai uagresa didi si oruli, ce am eu oră, rodi sa cupali imel la barake, da, i seti, ragaț, mi-arca, de da, mi-i tazi, albatar ar se bopse seti, ragaț, ghinat șobeli, ghos ghinat, inz ghinat, o sa seti si oruli, ar ar se bopse, ai robot, upris gangad modio. Ma seti, ragaț, ai unat cu amirom, gergiro bitșen, arahar mzatru, acțam ughi, onoto, da. Titkos ese gadmomagdes maglidan da ai es suli shevida khorchi esetnaira titkos 2 3 adamiane viqavi da odesats gadmovar da gadmomagdes utseb gaviqvidze da mekhdi ro ragatsa sasavli nakh mashin stomatologiur klinikashi mokhdari fakti mistvis augsneli rcheboda misi monatkhrobis bevs arjeroda da istorieps saikio tskhovrebaze უბრალოდ ფსიქიურ აშლილობას მიაზერდნენ. ორი ვერსია ეძლევა ადამიანს. ერთი არის, რომელიც ხედავს ამ რაღაცას, მაგრამ მეორე არის პარალელურად შეიძლება მაგალითად გითხრან, რომ აი ეს ექიმი იყო და ექიმი დაინახე, ანუ უბრალოდ ეს ნარკოზს ერთს უთხარი, რომ მეორე აი ეს მაღლიდან დავინახეთ, ეს ნარკოზს ეგეთი ზემოქმედება აქვსო. Ну, რა თქმა უნდა, მაინც რწმენაზე არის დამოკიდებული, თუ რწმენა არა აქვს ადამიანს, ვერ გაიგებს რა ხდება. Რამდენიმე თვეში ახალგაზრდა ფეხბურთელი უკვე ბეთანიის მონასტერში ცხოვრობდა. შემდეგ სწავლა მოსკოვის სასულიერო სემინარიაში განაგრძო. სამშობლოში კი ვერა დახვეწილი დაბრუნდა. ადამიანთა უმეტესობა, რომლებიც კლინიკური სიკვდილის მდგომარეობაში იმყოფებოდნენ, იხსენებენ, რომ სხეულის გარეთ აღქმა და შეგრძნებები მატერიალურისაგან განსხვავებულია, თუმცა საიქიოში განცდილის სიტყვებით გადმოცემა ყველა მათგანს უჭირს. Ik ragatse iseti rameebi vnakhe me, magalat ver ar vitsi rogor avtkva. Ai ragatseebi iqo iseti ro magalat es ganzomileba ar ari ak. Adamianuri lingvistika nebismieri enis, grammatika lingvistika adamianuri. Uzduria srulad gadmotses. Miakhloebit ki, magram srulad an miakhloebit realurat rogorc aris sinamdulesh is realiebi zustad chventvis gadmoitano saak am mitsieri lingvistikis dakhmarebi. სასულიერო პირები ამბობენ, რომ სულიერი სამყაროს ფიზიკურ სივრცესთან გაიგივება არ შეიძლება. განმარტავენ, რომ ადამიანი რთული აგებულებისაა, თუმცა ამის შეცნობა მატერიალური გონებითა და ფიზიკური კანონებით შეუძლებელია. ახლა შეიძლება ადამიანმა იკითხოს, კი მაგრამ ხორცი ხედავ რა და სული რა არის? სული ისეთივე ქმნილებაა ღმერთისა, როგორც ხორცი. ღმერთი თანაბრად შორს არის. სულისაგანაც და ხორცისაგან და ასევე ხორცი და სული თანაბრად არის დაცილებული ღმერთს. ღმერთისთვის ერთის და მეორეს ქმნილება ორივე არაფრისაგან შექმნილია, მაგრამ ორივე სუბსტანცია გააჩნია დამოუკიდებლად, ხორც თავისი, სულს თავისი. ამბობენ ხოლმე, სული როგორია ადამიანი, ხორცი ხედავ როგორია, იგი დაახლოებით ისეთია, როგორი ხორციც აქვს პირუტყს. რა თქმა უნდა, სხვა გენეტიკური წყობით, სხვა ანატომიური წყობით, გაცილებით ლამაზი, ჰარმონიული და მშვენიერი ვიდრე ცხოველისა, მაგრამ რაღაცნაირი მსგავსება არსებობს. რაც შეეხება სულს, იგი მსგავსია ანგელოზის. სხეული რა შეჭირდება ადამიანს? შემოქმედებისათვის. სხეული აძლევს ადამიანს შემოქმედების უნარს. აი, ცოტა ვულგარული მაგალითია, მაგრამ თუ მაგალითად მუსიკოს პიანის ხელები არ ექნება, ის ვერ დაუკრავს. სულისა და სხეულის განშორების საიდუმლო თეორია დღემდე მეცნიერთა განხილვის საგანია. კიდევ ერთი უცნაურობა, რომელიც ყველასათვის ამოუხსნელი რჩება, იმ ადამიანთა ისტორიებია, რომლებმაც კლინიკური სიკვდილი უალგვარი ფიზიკური ტრავმის გარეშე განიცადეს. დღესმა სახის გამოჩენა არ სურს. ყვება, რომ მისმა სულმა სხეული ლოცვის მომენტში დატოვა. აი ლოცვის ბოლოსკენ უკვე ვიქცენი აშკარად რაღაცა სხვა გარემოსთან მიახლება, ან და იმ გარემოს შემთან მოახლება. ახლა ამის უბრალოდ დადასტურება არ შემიძლია. Იყო რაღაცა გაუგებრობა და მე ვცდილობდი ეს გაუგებრობა გამერკვია, ვინაიდან თვითონ ეს პროცესი პირველად ხდებოდა და ამდენად იყო ჩემთვის გაუგებარი. Ну, აღშკარად ვიგრძენი, რომ პირველად რაც ვნახე ხილულად, ეს იყო ბურუსი. აღშკარა ბურუსი. ეს არ იყო უფრო თეთრი ბურუსი, იყო უფრო რუხი ბურუსი. Და რომ მინდა გავდავსო კითხვა, ავტომატურად მოდის ახლა ეს კითხვები ჩემ თავში, რომ
თქვათ, რა ხდება ეს საბურუსია, წესით ოთახში ვარ, ცალკე ვარ ჩემთან ოთახში და არაფერი მსგავსი არ უნდა იყოს. Რა არის ეს ბურუსი? Სანამ ამ კითხვაზე პასუხს მივიღებ, ჩემი ყურადღება მიიპყრო რაღაცა არანორმალურმა ხრიალმა. Ეს ხრიალს ვამბობ, ნეიტან რაღაცა მატერიალური სიტყვით ამ გამოვხატო ყველაფერს, თორე იმას ხრიალიც არ ეწოდება. Ეს იყო რაღაცა ინით გამოუთქმელი ხმაური. Და ცხადია, ბუნებრივად ჩავიხედე ქვემოთკენ. Და ქვემოთკენ აშკარად გავარჩიე სამი არსება, რომელიც აი ხელებ გაშლილი, აი მოფრინავდნენ, ეს მინდა ვთქვა, მოფრინავდნენ. Და როგორ მოფრინავდნენ, ისეთ აი რაღაცის აი შოიდა, რომ კაცი გაიქცევა ხელებ გაშლილი და რაღაცას უნდა ჩაიბღა უჭოს და რაღაცა უნდა მიიტაცოს და ხელიდან აღარ გაუშვას. Აი ესე გაშმაგებულები. Ai am hrial, am purus, ma, da, vikceni ragat sam hurvale basavit. Čemši moitana azri, ma sam da kapši, u tom še izdebam kogna gauti var. Sa suliru pire bi ambuben rom, suli sxe ulidan gasluas, tavisi datur toga ačnija, tumca am uxneli. Magram, am dgomari ubidan gamosul ma adamien ma, sa kutari cxaurebis peritsuale ba unda muaktinos. Ის პრინციპი სწორედ ეს იყო, რომ გზა უნდა ჩემი ცხოვრების გზა პირდაპირ წარმართულიყო ეკლესიისკენ. თავისთავად ხედი საქამდეც ასე იყო, მაგრამ ასე ვთქვათ, სხვანაირი მოღვაწეობის თვალსაზრისით, სხვანაირი გულმოდგინებით, სხვანაირი დახვეწით. საღვთისმეტყველო განმარტებით, ადამიანი გარემო მცველ სამყაროს ბიოლოგიური სხეულის მეშვეობით აღიქვამს. სასულიერო პირდაპირ კი სულის არსებობას ადამიანის შინაგანი გრძნობები და სიყვარულის უნარი ამტკიცებს. Ბრმა ქალის ისტორია, რომელიც გარდაიცვალა რა თქვა ოპერაციო მაგიდაზე. მისი სული ამოდის, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ სული როცა სხეულშია ხედავს თვალის მიერ. ეს მის ბიოლოგიური თვალის მიერ. ეს მის ბიოლოგიური ყურის მიერ. გადაადგილდება ბიოლოგიური ფეხების მიერ. ანუ ეს გარე სამყაროსთან კავშირ სამყარებს იმ კომპიუტერის მიერ, რომელსაც ტვინი ქვია და ეს ნერვული სისტემა. Მაგრამ დამოუკიდებლად ავტონომიურად სულს აქვს ხედვის, სმენის, აზროვნების, შემეცნების უნარი, როგორც ანგელოს აქვს. Და როცა ეს კალბატონი გარდაიცვლება, რგული გაუჩერდება, სული ამოდის სხეულიდან და ყველაფერს ხედავს. იგი ხედავს არა მარტო იმას იქ რაც ხდება, არამედ მოსასწრებში, როცა მისი ახლობლები ნათესავები განიცდიან მისი ოპერაციის ამბავს, ყველაფერს ხედავს იქ რა ხდება. Და შემდეგ როცა რეანიმირება ხდება, მაუნტყოფისა გული ამუშავდება და სული ბრუნდება სხეულში. ის ყოველ ამას ხდება და არამარტოა უკმაყოფილოც კი არ გქონდა, ისევე ვეღარ ხედავს. კლინიკური სიკვდილის ფაქტები უნდა გავიაზროთ და არავითარ შემთხვევაში არ უნდა უგულებელს ყოფილიყო. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არამარტო სულიერი, ვთქვათ, მეტაფიზიკური გამოცდილებით დავაგროვეთ ცოდნა სულიერი სამყაროს შესახებ და საფრთხო გამოცხადებით პირველ რიგში. არამედ უკვე მეცნიერულ დონეზე, სამედიცინო დონეზეც კი ადამიანები თავიანთი ფიზიკური სულიერი სამშვინელისეული განცდით უშუალოდ ეხებიან ამ რეალობას და ეს რეალობა არათუ უხილავია, არამედ ძალიანაც ხილულია. მიღმიერ სამყაროში სრულიად ახალგაზრდა მიმოგზაურა იხსენებს, რომ მაშინ არც რწმენა ჰქონდა და ეკლესიური ცხოვრებიდანაც შორს იყო. 30 წლის წინ სასტუმროს ნომერში სიკვდილის საიდუმლო საკუთარი თვალით იხილა. ამბობს, რომ საიქიოში განცდილმა რეალობამ მისი პიროვნება სრულიად შეცვალა. გავიხადე, დავწექი, დავიწყე კითხვა და ეს მოძრაობა, როგორც კი გავაკეთე, უცებ ჩავარდი სიბნელეში. ეს იყო დიდ ღრმულში მივდიოდი. მაგრამ ისეთ მე ძალიან დამამახსოვრდა ის, რომ კედლები ამ ღრმულის ორმო არ იყო, იყო ღრმული, რომელიც ეტყობოდა წერაქვით დამუშავებული იყო რაღაცა ეს. იმ მომენტისთვის მე ვერაფერს, არავით, არანაირი ემოცია არ მქონდა და ვერ ხვდებოდი უბრალოდ რა ხდება. რაღაც მომენტში გავჩერდი. ძირს ვერ ვხედავდი, სხვათა შორის ძალიან დიდი ფორმა იყო და უცებ დავეწყე ნენდელა ამოსვლა. ამოვედი და ჩემ ტანში შევედი ისევ. და რაღაც უცებ გავიფიქრე, რომ დამთავრდა ეს მეთქეს. Და გავცდი უცებ ჩემ ტანს და უკვე დავიწყე ზევით მოძრაობა. აი თითქმის ჭერამდე ვიყავი მისული და მე ვხედავდი უკვე ყველაფერს. იმ ჩაეზლოს ორთქლი როგორ ამოდიოდა, იმ ჩემ დაღრევ ტანსაც მეც როგორ ვიწექი, ეს ციგნი როგორ მედო
Aze da. Răgaz dîdma cauțeva. Am eu. Am trus credădii ce am scheul să zicit. Scheuli ai verbit cu ei. Ai am credăi cu ei cu magra. Scheuli tare. Cu tare niște niște timp subki. Răgaz carșii vii cauți. Magra mi-a vizat de carșii mi-a mai putut. Odată este că este perioada ce am spus cauțeva smeti. Scoare emoții am cumi. Dar ucep cauțeva cu ei. Clienta am să astumur o să scoare la perste. Vagmo uște guirapta. Și avem guirapta. Nu mi-ți bolosi, ipo, arat sinatli. Iseti sinatli, da. Nici treaba. Sinatli are, are ipo, este interu. Ipe ragața și ița, da, sinatli. Ai ragat situa, teli ce ni-ar se vitroginda. Mihuite, da, Davidske, mozraoba. Dacă este, albat nahevare ancunda, ca ulimira. Interu, că arapel ziar picrobdi. Picrobdi, holot, ai im sina, ic, ic mislazul picrobdi. Da, ucep, chma maxul, si ce tai, magram, ori situa maxul, magram, ai vera pe tverga ucene, romelie, poi se va, adreia, antabrunti, ai am vera nea, pentru interesul ei, vera nea era tverisca. Da, ucep, armuși ce în scăușe ise. Am bobstrom, tu mare obi de angamosul, și și scrisuna badaie upla. Ma s-a stum roșine nehi, s-a stau lișe sahib. Atât le zgamă lobași, arabistiu sutcoms. Nu ești rari, e tocmai țalian, tace pe bulivar, tam de damica zero. În moment ce mi-l caut eu de ic, arapel ze ar picrod, holot ic mi-l da gasul, magaram rogurski, ac mohti, e tocmai șemeșita. Esmași, mi-l rupe urira mea lui Sofida, ne-i hla lui Sregulik. Ambo Bendrom, sigtuili și și cați obriu, bisenia. Să sulirea pirebis sulisea da scheulis ganșorebis a idumlosac. Am kutxit ganmartaven. Mati tkmit gardasulis a ikiodan mobruneba. Zoret imitom xdeba, rom adamienma maradiuli sisuxle izamos. Sigtulis kveshinia imitom, rom chveni guli ar shekhvedrila gmerts da gmertan shekhvedra shesadzlebelia gulis gacherebis garets, garashets. Ranairat adamiani itqvis. Guli tviton saotsari fenomenia. Guli mogvetsa imis aramarto imisatvis rom sisxli tumbos. Aramet imisatvis rom ghmertan shegakhvedros, imtoro guls aks saotsari unari siqvarulis. Uprosot guli gznobs siqvarulis. Guli tsems ghmertis madlit. Da gulis tsema ise rogorc suntkva adamianshi, imtoro gulis tsema da suntkva adamianshi chirdeba imisatvis rom fiziologurat iasebos. E meores ro es ari garegnuli gamovlindebani sulis tskhovrebis. Sanam suntkavt da chveni gulebi tsems Veraz dros gavigebt ra aris gardatsvaleba. Sigdili aris ragats iseti, ras chveni tsnobierebis miqmarcheba. Rtulia sheitsno, is rats tualit ar ginakhos da is rats ubralot gonebisatvis miutsdomelia. Tumsa shegezliak tsamdes maradiuli arsebobis. Da ijero is, rasats mobrunebulebi, sva samqaros iqobian.